ახალი საფეხბურთო ზღაპარი საოცნებო სტარტით დაიწყო და დიდი ხნის წინ დავიწყებული ფეხბურთი ისევ დაბრუნდა. საქართველოს ნაკრებმა შეუძლებელი შეძლო. დებიუტანტი გუნდი მერვედ ფინალში გაიყვანა. მნიშვნელოვანმა გამარჯვებამ ხალხს რწმენა დაუბრუნა, რომ შეუძლებელი არაფერია. მათ ეს ნამდვილად შეძლეს. ესპანეთთან დაძაბული მატჩის შემდეგ საქართველოს ნაკრების მწვრთნელმა ბიჭების თავდაუზოგავი თამაში სტადიონზე დადებითად შეაფასა და თქვა, რომ ის ხარვეზები, რაც ბიჭებს მოედანზე ჰქონდათ, შესასწავლია და გამოსასწორებელი. იმისთვის, რომ ქართველმა ხალხმა დიდ სტადიონზე ისევ შეძლოს ჩვენი ქვეყნის ეროვნული ჰიმნის მოსმენა. ამ ტურნირზე გუნდურად ფანტასტიკურად ვითამაშეთ. არ ვამბობ, რომ დღეს იმედგაცრუებულები ვართ, მაგრამ ცოტათი დამწუხრებულები ნამდვილად ვართ, რადგან წავაგეთ, მაგრამ ფეხბურთი ასეთია. უახლოეს დღეებში გავაანალიზებთ, თუ რა გავაკეთეთ. კიდევ ერთი ნაკრებიდან წასვლას ამ ეტაპზე არც ვილი სანიოლი აპირებს და არც კაპიტანი გურამ კაშია ფიქრობს კარიერის დასრულებას. თავს ძალიან კარგად გრძნობ ფიზიკურად, ისე ბავშვით მიხარია ფეხბურთის თამაში, ამიტომ ჯერჯერობით ფიქრობ არ დრო მექნება მოსაფიქრებლად და ერთად მივიღებთ გადაწყვეტილებას ჩვენ და მწვრთნელები. ადრე შეიძლება ბევრი ფიქრობდა, რომ საქართველოს ნაკრებიდან უნდა წავსულიყავი, მაგრამ სწორედ ამის ახსნას ვცდილობდი, რომ შედეგს თვეები და წლები სჭირდება. სიმართლე გითხრათ, წასვლაზე არც არაზროს მიფიქრია, რადგან აქ თავს კარგად გრძნობ. ჩემს ირგვლივ პროფესიონალები არიან, მათთან მუშაობა ჩემთვის ასიამოვნოა. კოჩორა, ჟორჟი, კვარა, მამარ და კაშო ბუდუ ლობჟანა, კიდე და მათი სხვა თანაგუნდელები. თელმა საქართველომ ასაკის მიუხედავად ძალიან კარგად იცის, ვინ არიან ეს საოცარი ბიჭები, რომლებმაც უმაღლესი კლასი აჩვენეს და საუკეთესოდ ითამაშეს. რთული შეხვედრების და დასანანი მარცხის მიუხედავად, ეროვნული ნაკრების ფეხბურთელების განწყობა ბრძოლის უნარიანია. საქართველოს კარის მცველმა პირველი კომენტარი მატჩის დასრულებაზე ის შემდგომ გააკეთა და თქვა, რომ ეს არ არის დასასრული, უფრო ძლიერები დაუბრუნდებით. მართლა სამაყები უნდა ვიყოთ ჩემი აზრით, იმიტომ რომ საქართველოს ვაჩუქეთ ეს ჩემპიონატი. კარგად ვითამაშეთ თითოეულმა ფეხბურთელმა ჩემი აზრით და სამწუხაროდ რა თქმა უნდა მერვე ფინალში გამოვარდით და ამითაც ბედნიერები უნდა ვიყოთ, რომ სამწუხაროდ მერვე ფინალში გამოვარდნენ, იმიტომ რომ რამდენიმე წელი წინ ვერ წარმოვიდგენით, რომ აქამდე მოვიდოდით. უკვე რა ვიყავი და ამ გუნდის ნაწილი ვიყავი, ძალიან ბედნიერი ვიყავი, თუნდაც იმ სასტუმროში ბიჭებთან ერთად ყოფნა უკვე ჩემთვის დღესასწაული იყო. მწვრთნელი იღებს გადაწყვეტილებებს, რა თქმა უნდა, ყველა ფეხბურთელი სულს რომ ბევრი ითამაშოს, მაგრამ მწვრთნელმა ესე გადაწყვიტა ამ ევროპის ჩემპიონატზე და როგორც პროფესიონალი მის გადაწყვეტილებას ყველა გადაწყვეტილებას პატივისცემ. იმ რამდენიმე წუთისთვისაც რაც მიიღე, ძალიან ბედნიერი და მადლობელია. თავაწეულები უნდა წავიდეთ აქედან, იმიტომ რომ ძალიან კარგი ევროპის ჩემპიონატი ჩავატარეთ და კარგია ჩვენ მომავალი ჩვენი ამოსლა ტრანზიტზე იყოს და უცხარი დიდი მადლობა ქართულ ჩემპიონატს, დიდი მადლობა თქვენ ფილას. ეს იყო გამოცდილება, რომელიც არც ერთ ქართულს ალბათ არასოდეს არ დაუვიწყდება. მოამაყობ ჩემი გუნდით, ჩემი ნაკრებით, ჩემი ქვეყნით, გულშემატკივრებით. მე დავფიქრობ, ეს ევროპის ჩემპიონატი ჩვენთვის ასე ვთქვათ, ძალიან კარგი ამოვიდა, გავედით მერვე ფინალში. 90 წუთის განმავლობაში საქართველოს ნაკრების ფეხბურთელებმა აჩვენეს, რომ როდესაც პატარა ერი ისტორიას წერს, შეუძლებელიც შესაძლებელი ხდება. ასე გახდა საქართველოს ეროვნული ნაკრები მსოფლიოს ერთ-ერთი საყვარელი გუნდი. ვიღებთ მიოცვებს ამერიკის შეერთებული შტატებისა და ევროკავშირის ქვეყნების ელჩებისგან. თითქმის ყველა ავტორიტეტული გამოცემა ჩვენზე წერს. ქართველმა გულშემატკივარმა კი კიდევ ერთხელ ხმამაღლა თქვა: საქართველო ევროპაშია და ევროპა საქართველოშია.